პაკეში დაკავებული დავით გაჭარავა მისივე მოთხოვნით სამედიცინო დაწესებულებაში გადაიყვანეს იარაღის უკანონო შეძენა შენახვისათვის ბრალდებულმა კლინიკაში მოთავსება ფეხის ტკივილის გამო მოითხოვა. მას დაზიანება სხვა ინციდენტის დროს აქვს მიღებული. დაკავების მიზეზი კი ჭავჭავაძის 16 ნომერში მომხდარი კონფლიქტი იყო, რა დროსაც გაჭარავამ გაისროლა. მასთან ერთად იმყოფებოდნენ ზურა რაზმაძე და ირაკლი რამიშვილი, სავარაუდოდ მათ შორის კონფლიქტი რესტორანში დაწყებულ შელაპარაკებას მოხვა. მომხდარის თვითმხილველები ყვებიან, რომ გვიან ღამით გასროლის ხმა დაახლოებით 10 ჯერ გაიგეს რამდენიმე წუთში ადგილზე. საპატრულო ეკიპაჟი მივიდა და ინციდენტის ყველა მონაწილე მათთვის დააკავა. მათთვის აღკვეთის ღონისძიების შეფარდებაზე სასამართლო სავარაუდოდ დღესვე იმსჯელებს. ამ ხარედან იყო რაღაც საშინელი სროლა და იტყვიების გუგუნი კედელთან მიმართებაში. Ну, რა თქმა უნდა, ძალიან შეგვეშინდა. არ ვიცი, 90 წლების მერე ასეთ რამე არ ყოფილა. ხო და ესა, ცოტა ხანში გავიხედეთ მე და ჩემი მეუღლე, დავინახეთ, რომ ერთი ბიჭი, რომელსაც ეძებდნენ და ძალიან ბევრი პოლიციელი იყო, აქეთ შემოვიდა, შემოვარდა და იქით ამხარეს წავიდა. და პოლიციელები, რა თქმა უნდა, დაედებდნენ, დაჭრილი იყო ფეხში. სისხლი არ დამინახავს, მაგრამ აი რაღაცა კოჭლობით მიირბოდა. ხა მე რეთქვეს რომ დაჭრილი იყო და ესა რა ქვია, თუ მე უკვე აიყვანეს. ისე რამდენი გასროლა? დაახლოებით 10-მდე გასროლა. 10-მდე თუ მეტი იყო, არ ვიცი. გადაცილებული იყო დაახლოებით 20 წუთი, ღამის 12-ს, აი ესეთი პერიოდი იყო ზუსტად. დააკავეს აიქეთ ავტოფარეხების უკან დააკავეს. ფრალი იყო, რაღაც ეთყობა რა და წამოდი, წამოდი ის მილიციონერები და დავანებე თავში, ცოტა აქტიური იყო, ის აგრესიული იყო, ის მე ვინც იყო. ამდენი გასროლის მაგალითად. უფე, ვერი, კეთილი აბოებია დაიცალა. კი, კეთილი აბოებია, მე გავედი, მე ჯერ სალიუტი მეგონა, კაც. როგორ როგორ არ მიერბიხთი და იარაღი იყო და გამოვედი უკვე მილიცია იყო მოსული. აიჭრა ვინმე თუ არ. მე მგონი კი დაჭრილი იყო.